მოგესალმებით, ეთერში დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. ახალ 9-ზე თორნიკე კვერენჩხილაძე გაგასნობ დღეშმეს გამოშვებაში ნახავთ. საქალაქო სასამართლომ 17-ვე პარტიის წარმომადგენელს 5 ჯარიმა დააკისრა. ადვოკატები გადაწყვეტილების უკანონობაზე საუბრობენ. მოსამართლე მიქაუტაძემ გადააჭარა საერთოდ ყველანაირ აქამდე ასე ვთქვათ, არსებულ მოლოდინსაც დარღვევების ხრივ. დღევანდელი გადაწყვეტილება მიიღო არა საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციული კოლეგიის მოსამართლე გიორგი მუქაუტაძემ, არამედ დღევანდელი გადაწყვეტილება მიიღო მიხეილ სააკაშვილმა. ალავერდის წმინდა გიორგის მამათა მონასტერს დაწბორვა ემუქრება. არის წერში სკალაპოტია, აქცარი მაღალია ეს რიყე და ხარში ანგრევს სიმხარეს და მოდის პირდაპირ სოფელში. ოლიმპიურმა ჩემპიონმა ირაკლი ცირეკიძემ ოლიმპიურ თამაშებში ასპარეზობაზე უარი განაცხადა. ამ წონაში პირველობა ირაკლი ცირეკიძეს შევთავაზე, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ მას ბრძოლა არ უნდა. ამბობს, რომ ფსიქოლოგიურად მზადარაა და საკუთარი თავის რწმენა აქვს დაკარგული. გლდანის საპროფილეში 21 წლის მიხეილ ბაზაზიანის გარდაცვალების მიზეზებთან დაკავშირებით საჯილო აღსრულების სამინისტროსგან განსხვავებით ოჯახის წევრებს სხვა ვერსია აქვთ. გარდაცვლილის ახლობლები ამბობენ, რომ პატიმარი ციხეში ცემით მოკლეს. ბაზაზიანს დღეს დამოუკიდებელი ექსპერტიზას ჩაუტარდა. ნათესავების საქმეში საგამოძიებო სამსახურის ჩართვას ითხოვენ. დანის სამკურნალო დაწესებულებაში გარდაცვლილ მიხეილ ბაზაზიანს განმეორებითი ექსპერტიზა დღეს ჩაუტარდა. გარდაცვლილი პატიმრის ახლობლები ეჭობენ, რომ გლდანის ციხეში ბაზაზიანი წამების შედეგადაა გარდაცვლილი. ოჯახის წევრები წინასწარი ექსპერტიზის პასუხს, რომელიც პატიმრის გულით გარდაცვალების ფაქტს ავლენს, არ ენდობიან. ახლობლების განმარტებით გარდაცვალებამდე რამდენიმე კვირის წინ მსჯავრდებული ციხეში შექმნილ საფრთხეებზე საუბრობდა. ტელეფონის საუბრის ბოლოს მითხრა, რომ შეიძლება ერთი თვის მერე საერთოდ ვეღარც კი დაგირეკო და ვეღარც კი მნახოთ საერთოდ. და რომ იყო მე ეს კი აღნიშნე, რომ ფილტვების ანთება ქონდა ბავშვს და ეგეც გასარკვევია, ფილტვების ანთება ქონდა მაგ დროს ბავშვს. დამოუკიდებელი ექსპერტი გარეგანი დათვალიერების საფუძველზე წინასწარი დასკვნებისგან თავს იკავებს და აღნიშნავს, რომ გარდაცვლილს ფიზიკური ზეწოლის ნიშნები არ აღენიშნება. გარეგანი დათვალიერებით ნახეთ ჩვენ ცხვირის ზურგზე მოწითალო სუსტი მოგრძელ ფერის დაზიანება სისხლმაჟღენთის სახით და ასევე ნაჭტევი მარცხენა ხელის ტემლის ზურგის ზედაპირზე. აი ეს ორი მცირედი დაზიანება ჰქონდა ხელს. 21 წლის მიხეილ ბაზაზიანი სასჯელს ქსნის საპატიმროში ქურდობისთვის იხდიდა. გლდანის საპყრობილეში სავარაუდოდ ერთი კვირის წინ ჯანმრთელობის გაუარესების შემდეგ გადაიყვანეს. დღესვე სასჯელ აღსრულების სამინისტრომ გლდანის ციხეში პატიმრის გარდაცვალება დაადასტურა და დაღუპვის მიზეზად გულსიცხარხთა მწვავე უკმარისობა დაასახელა. უფლებადამცველი ნანა კაკაბაძე სასჯელ აღსრულების სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციას არენდობა და განმარტავს, რომ გლდანის ციხეში პატიმარი წამების შედეგად გარდაიცვალა. უფლებადამცველს მსგავსი ეჭვი საფუძველს ბაზაზიანის დაღუპვამდე გლდანის ციხეში რამდენიმე პატიმრის გარდაცვალებასთან დაკავშირებით გავრცელებული ინფორმაცია აძლევს, რომელიც სახალხო დამცველმა არ დაადასტურა. ჯერჯერობით ვერ მოხერხდა დამოუკიდებელი ადვოკატების შესვლა გლდანის ციხეში, მხოლოდ და მხოლოდ ომბუდსმენის წარმომადგენლების ინფორმაცია და მე ვფიქრობ, რომ სავარაუდოდ ნაკლებად დამაჯერებელია ეს ინფორმაცია, რაც მათ გაავრცელეს. ოჯახის წევრები მიხეილ ბაზაზიანის გარდაცვალებასთან დაკავშირებით გამოძიების დაწყებას ითხოვენ. საქმეში დამოუკიდებელი ადვოკატები ხვალიდან ჩაერთვებიან. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ციხების ხელმძღვანელებს მიმართავს და სთხოვს პატიმრების მიმართ სიყვარული და პატივისცემა გამოიჩინონ. უწმინდესის თქმით, ციხეში ძალიან ბევრი ისეთი ახალგაზრდაზის, რომელმაც დანაშაული საარსებო წყაროს ძიებისთვის ჩაიდინა. ყველაზე დიდი ფასეულობა დედამიწაზე არის ღვთისრწმენა, სამშობლო და ადამიანი. მინდა რომ უფრო ხშირად ვიფიქროთ ჩვენს ახალგაზრდებზე, ჩვენ ჭკვიანი ახალგაზრდობა ყავს. ილია მეორემ ბრელს მოუწოდა უფრო მეტი ყურადღება დაუთმონ პატიმრებს და სთხოვა არა მარტო იფიქრონ მათზე, არამედ ხშირად მოინახულონ ისინი. ქადაგების ბოლოს ილია მეორემ რამდენიმე სასულიერო პირი დააჯილდოვა და ორი ქართული გვარი დაოცა. მე მინდა ცხოვრო ყველას, ვინც ვისაც ეხება, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება შეურაცხყოფა მიაყენოთ ან პატიმრს და მიწმედეს არ შეიძლება ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენოთ. არავინ არ არის დაზღეული იმისაგან, რომ თვითონ ჩავარდება იმ მდგომარეობაში.
და თვითონ გახდება პატიმარი. პარტიების 17-ვე წარმომადგენელი დღეს საქალაქო სასამართლომ დამნაშავეცნო და გადარიცხული თანხის 5 მაგი ოდენობით დააჯარიმა. დაჯარიმებულია ნაციონალური მოძრაობის ეროვნული ფორუმის, კონსერვატიული პარტიის, რესპუბლიკური პარტიის, თავისუფალი საქართველოსა და ქართული ოსნების შემწირველები. ადვოკატები ამბობენ, რომ პროცესმა დარღვევებით ჩაიარა და მოსამართლის გადაწყვეტილება უკანონოა. ფიზიკური პირების ადვოკატების განცხადებით მოსამართლის გადაწყვეტილება უკანონოა და დაჯარიმება პოლიტიკური ნიშნით მოხდა. მათივე განცხადებით დარღვევებით ჩაიარა თვითონ პროცესმაც. დღევანდელი გადაწყვეტილება მიიღო არა საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციული კოლეგიის მოსამართლე გიორგი მუქაუტაძემ, არამედ დღევანდელი გადაწყვეტილება მიიღო მიხეილ სააკაშვილმა. ეს არის პოლიტიკური ნიშნით გამოტანილი გადაწყვეტილება. საქმე 17 სამართალ დარღვევაზე განხილულ იქნა ერთ პროცესში, რატომღაც მიუხედავად იმისა, რომ ამ სამართალ დარღვევებს ერთმანეთთან არავითარი კავშირი არ ქონდა. მერე მოსამართლემ რა საკურველი არ დააკმაყოფილა არც ერთი დაცვის მხარეს შუამდგომლობა იმ მოტივით, რომ პროცესი თურმე აქვს დაჩქარებული ხასიათი. თავად ფიზიკური პირები აღნიშნულ ქმედებას ეგრეთ წოდებული მომავალი შემომწირველების დაშინების მცდელობას უწოდებენ. მათი თქმით, თითოეულმა სასამართლოს გადარიცხული თანხების წარმომავლობის შესახებ დეტალური ინფორმაცია წარუდგინა. 2004-2008 წლებში ჩემი იტალიაში ელჩად მუშაობის პერიოდში იყო ჩემი ერთი თვის შემოსავალი. მოუტანე ამის ყველა დამადასტურებელი ცნობა. მე ვეკითხები ხელისუფლებას, მე ვეკითხები მოსამართლეებს, არ შეიძლებოდა მე ეს გადანახული მქონოდა ეს თანხა. ეს არის ჩოულებრივი ის მორიგი პროცესი, რა პროცესს მიდის საქართველოში. უკანონობა, უსამართლობა და არ ვიცი, ფაშიზმი. სხდომაზე დიაბეტით დაავადებული დავით ბაციკაძე შეუძლოდ გახდა, რის გამოც მისთვის სასწრაფო დახმარების გამოცხება გახდა საჭირო. მიმართ მოსამართლეს, რომ უთხოვე გადაედოს, რომ არ ადგენყავით ცუდად და მოეცა დრო იმის გონებაზე მოსულიყავი. ასე ადვოკატმა უარი მეთქრა, მიმართ რომ ხარ მკვლელი, ადვოკატმა საერთოდ მოსამართლემ გამაძევა დარბაზიდან ამ შემთხვევაში და იქვე დარბაზიდან გამოსვლაც ვერ მოასარი პრინციპში, რომ უკვე ძალიან ცუდად ვიყავ. ფიზიკურმა პირებმა დაკისრებული ჯარიმა 7 სამუშაო დღეში უნდა გადაიხადონ. წინააღმდეგ შემთხვევაში მათი ქონება დაყადაღდება. ადვოკატები გადაწყვეტილების გასაჩივრებას ჯერ სააპელაციო, შემდეგ კი სტრასბურგის სასამართლოში გეგმავენ. ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ უჩხიჩი 12 ოჯახი მეწყერ საშიშ ზონაში ცხოვრობს. გეოლოგების დასკვნით მათი სასწრაფო გასახლებაა საჭირო. მოსახლეობამ პრობლემის მოგვარების თხოვნით ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა უშედეგოდ. ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ უჩხიჩის მოსახლეობა მძიმე პირობებში ცხოვრობს. მეწყერის ჩამოწოლის საშიშროება ამინდის გაუარესებისას აქ მუდმივად არსებობს. ახმედ ჟოჟაძი საცხოვრებელი სახლიდან 30 მეტრში მიწის მრავლობითი ეროზია შეინიშნება. ხოვთ ეს სოფლის ხალხი. მე დანარჩენი არ მიჭის, არ მეცხოვრება, საკარმიდამოს ვერ თხვი, არ დემეყნება ოჯახში, სახლი მაქვს, მიწა მაქვს და ბუნებამ ასე მოგვიქციეს ჩვენი ცხოვრება. და თუ რაღაცა გვეშველება, ეს საქმე გავიგოთ. პრობლემის გასაცნობად მოსახლეობას რამდენიმე თვის წინ ტოლილსა და განსახლების ყოფილი მინისტრი კობა სუბელიანი სტუმრობდა. მან უჩხიჩის მცხოვრებლებს დახმარება აღუთქვა და წალკაში ჩასახლებას დაპირდა, თუმცა მსგავს შეთავაზებაზე მოსახლეობა უარს აცხადებს. მან მხოლოდ წალკა შეგვთავაზა, სხვა დანარჩენი არაფერი არ შეუთავაზებია. მიუმართე ჩვენს ხელისუფლებას, რომ დამხმარებოდნენ იმთიმე, არანაირი დახმარება არ მაქვს. ეს სოციალურად დაუცველი დახმარება, რომ ვითხოვე, ორჯერ შემამოწმეს, ორჯერვე ისეთი მაღალი ქულა მომცეს, რომ პოლიციც არ გეკუთნიშო. ქედის მუნიციპალიტეტის გამგებლის განცხადებით პრობლემაზე მუშაობა უკვე მიმდინარეობს და შესაბამისი კომისია მეწყერ საშიშ ზონაში მცხოვრებთა საკითხით ერთ თვეში დაინტერესდება. ახლა მიმდინარეობს შენებლობა რემონტი უფრო სწორად ამ სოციალური სახლის დაახლოებით 50-მდე ბინა იქნება და ყველა აბსოლუტურად გადაეცემოს თქვით დაზარალებულ ოჯახებს და დაახლოებით სადღაც ჩვენ ერთი თვის შუალედში ალბათ დავიწყებთ აი ამ ოჯახების შესწავლას. ძიმე პირობების გამო მოსახლეობის დიდმა ნაწილმა სოფელი დატოვა. ნაწილი ქირით გადავიდა, ნაწილი კი ნათესავებთან ცხოვრობს. სოფელში დარჩენილები კი გაწვიმებისას სახლიდან მოშორებით ბეღელს აფარებენ თავს. ალავერდის წმინდა გიორგის მამათა მონასტერს დატბორვა ემუქრება. ტაძრის აღმოსავლეთით პატარა მდინარე წვიმის დროს ნაპირებიდან გადადის, რის შედეგად მონასტრის ტერიტორია მთლიანად იდბორება. სტიქიის შემთხვევაში საფრთხე უნიკალურ ფრესკებსაც ემუქრება. ახმედის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ ნაპირსამაგრის სამუშაოებისთვის გამოყოფილი თანხები არასაკმარისია. ალავერდის მონასტრის დატბორვის საფრთხეები ისევ არსებობს. მამა იოანე აღნიშნავს, რომ სახელმწიფოს მიერ ჩატარებული მდინარის გაწმენდითი სამუშაოები ერთჯერადია და ძლიერი წყალდიდობის დროს შესაძლოა მონასტერში უნიკალური ფრესკები განადგურდეს.
Varmotam periodulat gatmendan problemas uke uknes tadzars shignet tuton kajerebulit tenit problemas uknes tuton preskel shignet sirces tadzris shignet sirces საქმე ეხება ზემო ხოდაშნისა და ხორხელის მდინარეებს, რომლებიც ერთმანეთს უერთდება და ალავერდის აღმოსავლეთ მხარეს ჩაედინება. გასულ წელს ძლიერი წვიმების დროს წყალმა მდინარის ნაპირები გადალახა და ეკლესიის ეზო მონასტრის მეურნეობა მთლიანად დატბორა. სახელმწიფომ გამოყო თანხა ამასთან დაკავშირებით, რომელთაც რაღაცა სამუშაოები ჩატარდა, რაკეთა, ნაპირ სამაგრი სამუშაოები, გაიზმინა მდინარის კალაპოტი, რაც ერთჯერადი იყო და არა საკმარისია ეს. დინარეების საფრთხეს ალავერდის ახლოს მდებარე ხუთ სოფელსაც უქმნის. შაშანმოვარდნილმა წყალმა სოფელ ხორხელის, იმერლიან, თუბანი დააზარალა. მოსახლეობა ხელისუფლებას უყურადღებობა შეადანაშაულებს. ადიდება და იქიდან ეს არის წერშის კალაპოტია, აქ ხარი მაღალია ეს რიყე და ეს ანგრევს იმ ხარეს და მოდის პიდაპირ სოფელში. წყალი გვივარდება სოფელში. უნდა ქვევრები გევსება, პადლები ივსება. აი ეს ჩვენი შვილი არ ვინარი ხომ თავის თუნ ჩაშრეს ეგ. პრობლემის მოგვარებისთვის ცენტრალური ბიუჯეტიდან 200,000 ლარი ნაპირ სამაგრის სამუშაოებისთვის გამოიყო. თუმცა ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებელი განმარტავს, რომ ამ თანხით პრობლემების მოგვარება ნაწილობრივაა შესაძლებელი. ადგილობრივი ბიუჯეტიდან 200,000 ლარი გამოყოფილი, ცენტრალური ბიუჯეტიდან 200,000 ლარი გამოყოფილი. დასრულდება აი ივლისის ბოლოს. როდის მოხდება მე-6 საუკუნეში აგებული ალავერდის მამათა მონასტრის გარედან არსებული საშიშროებების თავიდან აცილება ჯერჯერობით პასუხი ადგილობრივ ხელისუფლებას არ აქვს. ციუდოისტმა ირაკლი ცირეკიძემ ოლიმპიურ თამაშებში ასპარეზობაზე უარი განაცხადა. ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა პეტერ ზაიზენბახერმა მას ოლიმპიურ გუნდში უხმო, თუმცა პეკინის გათამაშების გამარჯვებულმა ლონდონში ასპარეზობაზე უარი თქვა. ზაიზენბახერის განცხადებით სპორტსმენის უარი ფსიქოლოგიურ მოუმზადებლობას უკავშირდება. პეკინის ოლიმპიადის ტრიუმფატორი ირაკლი ცირეკიძე ლონდონის ოლიმპიადაზე არ გაემგზავრება. პეტერ ზაიზენბახერის დღევანდელი პრესკონფერენციის შემდეგ ამის თქმა თამამად შეიძლება. ავსტრიელმა სპეციალისტმა 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში ლევან ჟორჟოლიანი დაასახელა. შემადგენლობის შეცვლა კი შეუძლებელია, რადგან დღეს ძიუდოს საერთაშორისო კალენდრის თანახმად ოლიმპიური გუნდის დაკომპლექტების ბოლო დღე იყო. სპორტის მოყვარულთა წრეებში ხშირად მოდიოდა ცნობები ცირეკიძისა და ზაიზენბახერის არც თუ თბილ ურთიერთობებზე. ქართველი ფალავანი რამდენიმე შეკრებაზე არ გამოცხადდა და რაღაც პერიოდი მარტოც ვარჯიშობდა. წლის დასაწყისში ირაკლის დოპინგ ტესტით ჩაუვარდა და სამთვიანი დისკვალიფიკაცია მიიღო. ამიტომ ზაიზენბახერ ცირეკიძის არწაყვანის კარგი მიზეზები ჰქონდა, თუმცა ავსტრიელის დღევანდელმა განცხადებამ მაინც ყველა გააოცა. გადაწყვეტილების მიღება ყველაზე რთული 100 კილოგრამში იყო. ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე ბოლო მსოფლიო ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორი ამერჩია. სპორტსმენი, რომელსაც რთული ხასიათი აქვს, მაგრამ შეჯიბრზე ყოველთვის კარგად იბრძვის. ამ წონაში პირველობა ირაკლი ცირეკიძეს შევთავაზე, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ მას ბრძოლა არ უნდა. ამბობს, რომ ფსიქოლოგიურად მზად არაა და საკუთარი თავის რწმენა აქვს დაკარგული. პირველი რაც პრესკონფერენციის დასრულების შემდეგ ვცადეთ, თავად ცირეკიძესთან დაკავშირება იყო, მაგრამ როგორც გაირკვა, ის საზღვარგარეთაა. ამიტომ კომენტარი იმ ადამიანს თხოვეთ, რომელიც ირაკლის ზედმიწევნით კარგად იცნობს და მისი ტრიუმფის ერთ-ერთი შემოქმედია. ირაკლი ცირეკიძე ჩემპიონი გახდა ოლიმპიურ და მსოფლიო ჩემპიონი. და მე ალბათ არ მარტო ჩემპიონების, არა წინათაობის, ჩემპიონობის შემიძლია თქვა, რომ ირაკლი არის ფსიქოლოგიურად არის ყველაზე მაგრად გაწონასწორებული ადამიანი. რატო ესე გადაწყვიტა და ნამდვილად არ შემიძლია მიწუმეთეს მან ბოლო საკონტროლო შეჯიბრი ბრაზილიაში მოიგო ჩემპიონი გახდა. რა შეიძლება იყოს უარის მიზეზი შოთა ხაბარელმაც არ იცის, თუმცა ვერსია მასაც აქვს. ერთ-ერთი გამოთქვა ქართულოსნებაში გაწევრიელებასთან დაკავშირებით სურვილი. შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი მიზეზი, არ არის გამორიცხული. რაღაც ეწოლა მოხდა და კიდევ სიტუაცია ალბათ იქიდან გამომდინარე თუ არა. მე სხვა ახსნას ამას ვერ უძებ. ოლიმპიური თამაშები 4 წელიწადში ერთხელ იმართება და დედამიწის ყველაზე პრესტიჟული სპორტული ფორუმია. მასში მონაწილეობაზე უარის თქმას კი სერიოზული მიზეზი სჭირდება. რა იყო ცირეკიძის მიზეზი, მხოლოდ მისგან თუ შევიტყობთ. ამ წუთებში მოგვაწოდეს ინფორმაცია, რომ ბათუმის მეცხრე არხის ჟურნალისტ ნათია როყვას დღეს საღამოს რეალ ტივის მიკროფონით ორი პირია ედევნა. ისინი მეცხრე არხის კორესპონდენტს მუშაობაში ხელს უშლიდნენ და გადაღების საშუალებას არაძლებდნენ. პირები, რომლებიც თავს რეალ ტივის ჟურნალისტებად ასაღებდნენ, ნათია როყვას პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამდნენ. ნათია როყვას უსვამდნენ თხარ თუ არა ბიძინა ივანიშვილის პარტიაში, ვის ელაპარაკებით ტელეფონზე და რა შეკითხვების დასმა დაგავალეს. ასეთი თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში ნახოთ ეს კადრები. და ხელს მიშლი მუშაობაში. რატო არ გიკეთე ასპარაცი? კადრები, რატო არ გიკეთია? კადრებს ვიღებ და ხელს მიშლი მუშაობაში. ხო, გამეთქვა. არც ოპერატორს გიკეთია, დააფიქსირე და
რატო არ უკეთია? მარტო მიკროფონი არ გმარა. მოცემა არ მინდა, შენ მოსახურობთ უნდა გააშო. ძალიან გთხოვთ, კადრებს ვიღებთ, ძალიან გვეჩქარება და მიშლი ხელს მუშაობაში. არ პასუხობ კითხვებს. რატო არ უკეთია ბარათი? არ პასუხობ კითხვებს. ხომ დავიცოდე ვინ ხარ? ძალიან გთხოვთ. სახელი და გვარი ხომ იმავიცოდე? ნიკო, იქნებ კადრები გადავიღოთ. რატო არ გიკეთია ბარათი? ხელს მიშლი მუშაობაში. ის გამეცი პასუხი. რატო არ მიშლი მუშაობაში? და რა მუშაობ კადრებს? ხელს გადაიღო მუშაობაში. კადრებს იღებ, გადაიღოს კადრები. მომიდექით და იღებ კადრებს. გადაიღო. ხელს მიშლი აი ამ მუშაობაში. რატო გიშლი? აი ამ გამეცი რამოდენიმე კითხვა და პასუხი მიშლი. არ გიშლი მუშაობაში ხელს. არ ვარ ვალდებული ვინმეს კითხვებს უპასუხო. არც იმ კითხვებს. ტელევიზია ხომ ხარ? კითხე და მიპასუხო. შენ რატო ამპასუხო? არ მაინტერესებს, არც იმ კითხვებს პასუხი. ძალიან დიდი. იმიტომ რომ დაგავალეს, ხო? ძალიან დიდი პოზიცია. დაგავალეს, ხო? ხო, არ მიშლი მუშაობაში. ხეს არ გიშლი მუშაობაში. რატომ გიშლი მხარი? კადრებს იღებ, ხო? გადაიღო შენ კადრები, იმიტომ რომ აი დამდებ თან, ფეხდა, ფეხდა. იქ ძალიან. რომ გამჩე რამოდენიმე კითხვაზე პასუხი ნამდვილად არ. რატო არ მიპასუხო? დაგავალენ და იმიტომ არცემ, ხო? ხო, ნიკა უკა, ხო? და რა საფიქსირებ აქ? კიდევ ერთხელ მეორეთ, ხელს მიშლი მუშაობაში. გამეცი რამოდენიმე კითხვა. ძალიან დიდი ბოდიში, არც იმ კითხავს პასუხს. რატო არცემ დაგავალენ და იმიტომ არცემ? წერეს ერთი ჟურნალისტი რომ ხომ უნდა ქონდეს ბარათი, რომ წარმოადგენ ამადა ამ ტელევიზიას, მარტო მიკროფონი არ გმარა იმისთვის, რომ შენ წარმოადგენ რაღაცა ტელევიზიას. ხო ესეა? აჰა, შეცდომაზე არ გინდა პასუხის გაცემა, ხო? ყველაფერი შეცდომაა და იმიტომაც არ ჩემ პასუხს არ გაქვს. არც ერთი კითხვაზე პასუხი. კაი, წავედი. ამიტომ არ ჩემ. წავედი. არ გაქვს ხო არც ერთ კითხვაზე პასუხი და არ ჩემ პასუხს, არა? ხელს მიშლი მუშაობაში მე რამდენიჯერ პასუხი და მე არ ხთი. არ ღებულობ შენს ბოდიშს. ღებულობ მე შენს ბოდიშს. მაგრამ გამეცი რამდენიმე კითხვაზე მუშაობაში. ხელს არ გიშლი მუშაობაში. კიდე რამდენიჯერ იღებ? მითხარი მაშინ დაგიღებ. ხელი ხაწევა არ კმარა იმისთვის რომ ჟურნალისტი ხარ და შეგახსენებთ, რომ ეს ინფორმაცია რამდენიმე წუთის წინ მივიღეთ, ახლა კი განვრცობთ გამოშვებას. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეების და უწყების დეპარტამენტების ახალი ხელმძღვანელების ვინაობა უკვე ცნობილია, როგორც მინისტრის ახლად არჩეულ დანიშნულმა მოადგილემ შოთა ხიზანიშვილმა განაცხადა სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის ხელმძღვანელად ვახტანგ ბოჭორიშვილი, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თავმჯდომარედ ლევან ქარდავა. სასაზღვრო პოლიციის უფროსად კი ნიკა ძიმცეიშვილი დაინიშნენ. ძიმცეიშვილი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეც იქნება. მოადგილების პოსტები შეინარჩუნეს ეკას ღულაძემ, გია ლორთქიფანიძემ და შალვა ჯანაშვილმა. რაც შეეხება მინისტრის კიდევ ორ მოადგილეს, ამ თანამდებობაზე შოთა ხიზანიშვილი დაინიშნა, რომელიც ამავე დროს შინაგან საქმეთა მინისტრის ადმინისტრაციის უფროსის თანამდებობაზეც რჩება. მინისტრის მოადგილის პოსტი დაიკავა ნოდარ ხარშილაძემაც, რომელიც აქამდე თავდაცვის სამინისტრის მოადგილე იყო. ახალი ხელმძღვანელი ყავს გენერალურ ინსპექციასაც. ამ პოსტზე გიორგი გეგეჭკორი თენგიზ გუნავამ შეცვალა. ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. ტურისტული სეზონის გახსნა სურეკი და გრიგოლეთი მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურით შეხვდა დამსვენებლების ანაპიროზე არსებულ ანტისანიტარიაზე საუბრობენ. ტურისტების უკმაყოფილების მიუხედავად ტურისტული სააგენტოს ხელმძღვანელი ფირუზ გუჯაბიძე ირწმუნება, რომ კურორტზე დამსვენებლებისთვის ყველა პირობაა შექმნილი. ტურისტული სეზონის გახსნას წელს ურეკი და გრიგოლეთი მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურით შეხვდა. სხვადასხვა ქვეყნიდან ჩასული ადამიანები ქართული ზღვის და მაგნიტური ქვიშის დადებით მხარეებზე საუბრობენ, თუმცა აქვე აღნიშნავენ, რომ სანაპიროზე არსებული ანტისანიტარია დისკომფორტს უქმნით. მინსკიდან ურეკში ოჯახთან ერთად ჩამოვედი. მომწონს აქაურობა მაგნიტური ქვიშისა და ჰავის გამო, თუმცა დასვენება სხვა კურორტებთან შედარებით არც თუ ისე იაფია. გურიაში ზღვისპირა ქალაქებს პრობლემები წყალდიდობა მათ შეუქმნა. კუტირბია ჩამოვედი, აქ შესანიშნავი ზღვა და ქვიშაა, მაგრამ ანტისანიტარია. კარგი იქნება თუ აქ აკვაპარკი და გასართობი ატრაქციონები მოეწყობა. ისეთ ეკუთვნის აქაურობის დასუფთავება არასუფთავებს, სანაპირო დანაგვიანებულია. მიუხედავად ამისა მე ძალიან მიყვარს ურეკი და ახშირად დავდივარ. ტურისტული სააგენტოს ხელმძღვანელი ფირუზ გუჯაბიძე თვლის, რომ ტურისტები დასვენების პირობებით კმაყოფილები არიან, თუმცა სანაპიროზე საუბრობენ დამსვენებლები.
Акаури, бунебриви пиробебис гамо шултан эртад Қазахетидан чамоведи, маграм ам қолапес эрти диди минуси акс. Пляжи моулелия да самцухару аром 21 саукунеши, куэгана ромели зевропискен истрафис ам сахантипоебис донес одынавадац вер утолдеба. Антисанитарные, к сожалению, пока условия создаются. Туристули сезони Урекса да Григолечи 15 сектембрамде гакцелдеба. Сакартвелос шинагад сакмеда саминистром Краснодарис олкши картули самашоло жгупис гагзавнастан дакавширебит мзадқопна гамоацхада. Ганцхадеба шинагад сакмеда саминистрос официалур вебгвердзе гамоквеғнда. Ам дроистви сарсебули информациит Краснодарши цқалдидоба 150 адамяни эмсхорбла. Азе мети ки дашавебулия. Русадис президентма Владимир Путинма 9 ивлиси кверлис мтел территориазе кловис дред гамоацхада. Синагасакмета самминистрос самашоло самсахурма миго давалеба рис сакудзелзец чони машоле бим задариан Русетс федерацияши момхдар цалдобасан дакавширебит гапримзен ан гаимгзавроцвит рата дахмареба агмоучинон дазарабул мосахлеобас асеве чуен мзадварт хуманитарули дахмареба гауциот мат. Сакартвелос президенти Михаил Саакашвили Краснодарис мхареши момхтари трагедиис гамомцухаребас гамоткомс да мзадқопнас гамоткомс картули самашоло жгупи гаагзавнос шесабамиси ганцхадеба рамдени президентис пресспикерма Манана Манджгаладзем гаакета. Картули мхаре асеве мзадаа Краснодарши хуманитарули дахмареба гаагзавнос. Президентис пресспикерис информациит сакартвелос шинагад сакмеда саминистроса да сагарео уцхвебас шесабамиси инструкциеби уке мигъебули акт. Президент Исахелит Миусан Зимро, Тахупул Тауджахи Церепса, Дахлоблепс, Дасеве Агнишнером, Сакартвелос президент Истава Лебит, Картули Самашолоч Гупебюга Сумзат, Хопнашиария, Немисатуисром, Кайнгзарон Хайри Танзгуит, Дамирон Монетилеоба, Самашолоч Самашолоч Шермалис Мимдинари Обсуке, Стикиури Убедуреви Зонепши, Дасеве Картули Мхарим Затарис, Немисатуисром, Кайнгзарон Хумайдарули Дахмареба. Русечи цқалдидобис шедегад дағупулта раудэнуба изрдэба боло монацэмэбит стикия сасомус даадзэмэти адамияне мсхорбла. Атоби дашавэбулики саван опоширчэба. Президентис брзанэбит цхра ивлиси гловиз гэд гамоцхада. Краснодарис мхареши цқалдидобастан дагавширэбит цисхли самартли сакми агидзра арсэбобс эчвирум стикиури убедуребис тавидан нацилэба шесазлэбэлэ иго. Асе гамоиқуреба Краснодарис мхаре цқалдидобис шемдег. Кримскис районши ганадгуребулия 13000-де сацхоребели сахли. Шетқватилия сателефоно кавшири. Гатишулия шуки да гази. Мосахлеобас ар миецодеба сасмели цқали. 3000-де адамияни дроебис тавшесапарчия гадаквани. Дазаралебулта дасахмареблат Московши специалури центреби шеикна, садац московелебс пирвелади дахмареби сагнеби миакт. Боло монацэмэбит стикияс 145 адамияни шеэцира. Ариан дашавэбулэбит. Укве мушаобс специалури социалури штаби, ромелиц адгилобриви хелисуфлебистви саджироэбэбис сиясадгэнс. Калакис ам саавадокопоши хоспитализирэбулия 138 адамияни. Мачори 14 бавшуя. Серьёзули трамвэби арагэнишнэбат. Халдидобастан дакавширебит сисхли самартли сакме агидзра. Гамоძიების ვერსიით მოზღვავებული ნალექის გამო ნოვოსიბირსკის გადასარჩენად წყალსაცავზე კაშხალი გახსნეს, რაც შესაძლოა წყალდიდობის მიზეზი გახდა. Საქმე სპეციალური საგამოძიებო კომიტეტი იძიებს. Ეს კეთდება იმისთვის, რომ კრიმინალური საქმის ფარგლებში ჩატარდეს ექსპერტიზა და გამოძიება იმ ადამიანების ვინაობის დასადგენად, ვინც შესაძლოა პასუხისმგებელი იყო იმაზე, რომ ბუნებრივ სტიქიას ასეთი კატასტროფული შედეგი მოყვა. Русетис президент Мастики дазаралебули районები ვერტფრენიდან დაათვალიერა. Владимир Путин ადგილობრივ ხელისუფლებას გამოძიებასთან თანამშრომლობა სთხოვა. Русетис საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარეს თხოვე რომ ჩამოვიდეს და პირადად შეისწავლოს ადგილობრივი ოფიციალური პირების კმედებები. თხოვთ მასთან ითანამშრომლოს იმის დასადგენად თუ როდის გააფრთხილეს მოსახლეობა მოსალოდნელი სტიქიის შესახებ, როდის უნდა გაეფრთხილებინათ და ვინ რა გააკეთა. Ხელისუფლების გადაწყვეტილებით დაღუპულთა ოჯახები კომპენსაციის სახით 2 მილიონ რუბლს მიიღებენ, დაზარალებულები კი 50-დან 100-ამდე. Кутайсис оперისა და სახელმწიფო დრამატული თეატრების სარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე თვის წინ დასრულდა. ჯამში მათი რეაბილიტაციისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 6 მილიონი ლარი დაიხარჯა. გახსნიდან რამდენიმე დღეში ორივე თეატრის სახურავიდან წყალი ჩავიდა. მართველები კი ირწმუნებიან, რომ ამ დროისთვის თეატრის შენობები სრულმზადყოფნაშია და მათ ნორმალურ ფუნქციონირებას ხელს არაფერი უშლის. Кутайсис Мелитон Баланчивадис сахалоби სახელმწიფო საოპერო თეატრის მმართველი როზა დვალიშვილი მეცხრე აღთან საუბრისას დეტალურად იხსენებს იმ სამუშაოებს, რაც რეაბილიტაციის ფარგლებში ოპერის თეატრს ჩაუტარდა. როზა დვალიშვილი ყურადღებას ამახვილებს ქალაქში ოპერის თეატრის ფუნქციონირების მნიშვნელობაზეც. ყველა სპექტაკლზე 250-300 ადამიანზე ნაკლები არის, თქვენ შეიძლება კადრები აიღოთ საინფორმაციო, ყოველთვის არის აქა. Ანუ ჩემი მთავარი პრიორიტეტია
ჩვენ სფეროების მიხედვით გვაქვს ეს სამედიცინო სფერო, განათლების სფერო, კულტურის სფერო, სხვადასხვა სფეროების გვაქვს ურთიერთობები, მენეჯმენტის სამსახურს აქვს. ჩვენთან ამის პრობლემა არა გვაქვს. ანუ ჩვენ სპექტაკლს მაყურებლის გარეშე არ ვაკადრებთ მსახიობს არასდროს. რეაბილიტაციის შედეგად მიღებულ პოზიტიურ ცვლილებებზე საუბრობს ასევე ლადო მესხიშვილი სახელმწიფო დრამატული თეატრის მმართველი გიორგი სიხარულიძე. რა შეეხება აბსოლუტურად გამართულია თეატრი იმისათვის მატერიალურ ტექნიკურად რომ მაყურებელი მივიღოთ რომ ხარისხით სპექტაკლი ვაჩვენოთ იდეალური იმიტომ რომ კარგი განათება გვაქვს კარგი საუნდი გვაქვს კარგი საგრიმეროები გვაქვს და სტუმრები შეგვიძლია ასევე კარგად მივიღოთ და ყველანაირი პირობებია იმისათვის რომ გავაგრძელოთ კარგი მუშაობა ამოსაზრებას არიზიარებს მწერალი ტარიელ დათიაშვილი რომლის აზრით თეატრები ნამდვილად უნდა იყვნენ ქალაქისთვის მთავარი კულტურული ცენტრები სადაც საზოგადოების დიდი ნაწილი და იკრიბებოდეს და შემოქმედებითად ვითარდებოდეს. ეს მინდავთ რა რო ვერ ასრულებს რა ეს თეატრი. არ არის აქ ტვინი, არ დევს ტვინი რა. აი ჩვენ აბსოლუტურად შემოქმედი ადამიანები ქუთაისში ისე ვაკეთებ რაღაცებს პრაქტიკულად ეს შენობა არ გვახსენდება. რამდენად არის დაინტერესებული მაყურებელი სახელმწიფო თეატრების მიერ მომზადებული რეპერტუარით, ამის შესახებ მოსაზრებაც თავად ქუთაისელები გამოთქვამენ. რაღაცა იყო ისეთი სპექტაკლები, რომელიც რაღაც ძველი სპექტაკლების გამეორება შეიძლება იყოს, ამდენჯერაც მომიკრავს. ახლა ცოტა მახსენდება რომელი. მაგრამ რაიმე აქტუალური, რო ჩემი თვალი და ყური მიეპყრო და ნუ რაღაცნაირად დაინტერესება გამოიწვია, რომ აი აქ უნდა წავიდე უეჭველი, რაღაც არა. ქუთაისის სახელმწიფო თეატრები აგვისტოს შესონების შემდეგ მაყურებლის წინაშე ახალი რეპერტუარით წარდგებიან. საქართველოს ყველაზე უხუცეს ქალბატონს დღეს 122 წელი შეუსრულდა. ანტისა ხვიჩავას იუბილეშვილებმა, შვილიშვილებმა და შვილთაშვილებმა მიულოცეს. წალენჯიხის რაიონის სოფელ საჩინოში მცხოვრები უხუცესი ქალბატონი გინესის რეკორდების წიგნშია შესული. 122 წლის ანტისა ხვიჩავას იუბილეშვილებმა და შვილთაშვილებმა მიულოცეს. საქართველოს უხუცესი ქალბატონი წალენჯიხის რაიონის სოფელ საჩინოში ცხოვრობს. ანტისა ხვიჩავა უკვე 3 თვეა დამოუკიდებლად ვერ გადაადგილდება. მეხსიერებასთან დაკავშირებით მას პრობლემები არ აქვს, თუმცა საუბარი უჭირს. მაგრამ მე თვამ რავალს დაგასწროთ ბედნიერად. მაგრამ ანტისა ხვიჩავას 3 შვილი, 10 შვილი შვილი და 25-ზე მეტი შვილთაშვილი ჰყავს. მისი უმცროსი შვილი 72 წლისაა. 132 დაამთავრა დღეს. ჩემთან არის და პენსიას 129 მეტი არაფერი არ აქვს. არც დახმარება, არც არაფერი. უხუცესი ქალბატონი წლების განმავლობაში ჩაის პლანტაციებსა და სიმინდის ყანებში მუშაობდა. ხვიჩავას 27-იანი წლების რეპრესიებით შეეხო და გარკვეული პერიოდის განმავლობაში გადასახლებაში იმყოფებოდა. ვიაჩემი რა ვიცი, თავის ხნავანებაზე კარგად არის. 132 ის არის და კარგად ხდოს, რა ვიცი. ცნება არაწუხებს. რამე ავანტყოფობა არაწუხებს და რა ვიცი. საქართველოს უხუცეს ქალბატონს იუბილე ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებმაც მიულოცეს. ყოველწელიწად მოვდივარ ჩვენ ბებოსთან. მოგვაქვს საჩუქრები, გამგეობა, ფულად დახმარებას ყოველწელიწად უწევს, როგორც ხანდაზმულ ქალბატონს. და დღესაც ამ მიზნით შევიკრიბეთ. 1880 წელს დაბადებული ანტისა ხვიჩავა 5 თაობას მოესწრო. მისი შვილთაშვილის შვილი 1 წლისაა. ანტისა ხვიჩავა თავისი ასაკისთვის დამახასიათებელი ჯანმრთელობის მდგომარეობით გინესის რეკორდების წიგნშია შესული. რეკორდული სიცხე შეერთებულ შტატებში ქვეყნის აღმოსავლეთ სანაპიროს გასწვრივ ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს აჭარბებს, განსაკუთრებით ცხელა ვაშინგტონში, ნიუ-იორკსა და ფილადელფიაში. ჰაერის მაღალ ტემპერატურას 42 ადამიანი შეეწირა. შეერთებულ შტატებში უკვე მე-10 დღეა ტემპერატურის რეკორდული მაჩვენებელი ფიქსირდება. ვაშინგტონში, ნიუ-იორკსა და ფილადელფიაში ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუსს აჭარბებს. დედაქალაქში 1930 წლის შემდეგ პირველად პლუს 41 გრადუსი აღინიშნება. რეკორდულ სიცხეს 42 ადამიანი ემსხვერპლა. დაღუპულთა შორის ერთი ჩვილია. ეს საშინელებაა, გარეთ ძალიან ცხელა. ქუჩაში ყოფნა გაუსაძლისია, მწუხარი ადამიანების გამო, რომელთაც არ აქვთ კონდიციონერი. პრეზიდენტის მშობლიურ ქალაქ ჩიკაგოში მაღალმა ტემპერატურამ გზაც კი დააზიანა. ხალხი შვებას წყალში ნახულობს. სახლში ძალიან ცხელა, ოთახებში აუტანელი მდგომარეობაა. სახლში კარებს ღიას ვტოვებ, რომ ჰაერი შემოვიდეს. გასაგრილებლად მთელს დღეს აბაზანაში ვატარებ. მეტეოროლოგიური პროგნოზით მოსახლეობა შვებას ხვალიდან იგრძნობს. კანადიდან შემოსული ცივი ჰაერის მასები ტემპერატურის რამდენიმე გრადუსით დაწევას განაპირობებს.
საფრანგეთისა და გერმანიის ლიდერები ფრანკო-გერმანული შერიგების 50 წლისთავს აღნიშნავენ. ამ დღესთან დაკავშირებით ფრანსუა ოლანდი და ანგელა მერკელი საზეიმო ცერემონიაზე დასასწრებად ქალაქ რეიმსში ჩავიდნენ. იქ სადაც 1962 წელს საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი დე გოლი და გერმანიის ყოფილი კანცლერი ადენაუერი სიმბოლურად შერიგდნენ. მთავარი ცერემონია რეიმსის კათედრალში გაიმართა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს დაბომბვის შედეგად დაზიანდა. 1945 წლის 7 მაისს რეიმსში გერმანიის ვერმახტმა ამერიკის გენერალის ეიზენჰაუერის და მოკავშირეების წინაშე უპირობო კაპიტულაცია გამოაცხადა. ავღანეთი მომდევნო 4 წლის განმავლობაში საერთაშორისო ფინანსური დახმარების სახით 16 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიიღებს. გადაწყვეტილება დონორმა ქვეყნებმა ტოკიოში კონფერენციაზე მიიღეს. ავღანეთის პრეზიდენტის ჰამიდ კარზაის განცხადებით, თანხაც ძირითადად ინფრასტრუქტურის აღდგენასა და სამუშაო ადგილების შექმნას მოხმარდება. ფინანსური დახმარების სანაცვლოდ ავღანეთის ხელისუფლებამ რეფორმების კურსი უნდა გააგრძელოს. ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა კი ქვეყანაში კორუფციის პრობლემის მოგვარებაა. ლინჩის წესით გასამართლება ავღანეთში, ქაბულის სიახლოვეს პარვანის პროვინციის ერთ-ერთ სოფელში ღალაჩი ეჭმიტანილი ახალგაზრდა ქალბატონი ჯერ აწამეს, შემდეგ კი საჯაროდ სიკვდილით დასაჯეს. მკვლელობის ამსახველ ვიდეომასალას სააგენტო როიტერი ავრცელებს. შემთხვევის ადგილზე შეკრებილი სოფლის მცხოვრებლების ადამსჯელო ქმედებას შეძახილებით შეხვდნენ. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებით, მამაკაცი, რომელმაც ქალს ცეცხლსასროლი იარაღიდან თავში 5 ტყვია ესროლა, ტალიბანის მებრძოლია. ადამიანის უფლებათა დამცველები ბოლო წლის განმავლობაში ავღანელი ქალების წინააღმდეგ ძალადობის მკვეთრად გაზრდის გამო შეშფოთებას გამოთქვამენ. ის რაც მოხდა შოკის მომგვრელია. მსგავსი დანაშაულის მიმართ ნულოვანი ტოლერანტობა უნდა არსებობდეს. ქაბულიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით მსგავსი რამ ხდება. ხელისუფლება კი ამ დროს დუმს. სავარაუდოდ იმ ქალბატონს შვილებიც ჰყავდა. მას თავის დასაცავად ერთი სიტყვაც არ უთქვამს. ჩვენ ქალებმა აუცილებლად უნდა ვიღონოთ რამე ამ ძალადობის შესაჩერებლად. უშუალო შეჯიბრი ფინეთში უკვე მეოთხე წელია. ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში ერთ-ერთ სოფელში ცოლის ტარების მსოფლიო ჩემპიონატი იმართება. მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან ჩასული მამაკაცების ზურგზე ცოლმოკიდებულები ერთმანეთს გარბენაში ეჯიბრებიან. სირბილის დროს მათ გზაზე დაბრკოლებების გადალახვა უწევთ. ჩემპიონატის ზედიზედ მეოთხედ ფინელმა იურისმა მოიგო. წყვილმა 254 მეტრიანი მანძილი 57 წამში დაფარა. გამარჯვებულს ჯილდოსთან ერთად საჩუქრად მეუღლის წონის ოდენობით ლუდი გადაეცა. თუშური ტრადიციული თამაშობები, ხინკალი, დოღი და ფოლკლორული ანსამბლების კონცერტები. უკვე მეოთხედ ფესტივალი თუშეთობა გაიმართა. ტრადიციული ფესტივალი წელს ჯომარდობით გაიხსნა. ღონისძიებაში მონაწილეობა უცხოელმა ტურისტებმაც მიიღეს. თუშეთობა ოფიციალურად გოგა ხაჩიძემ და პეტრე ცისკარიშვილმა გახსნეს. სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებებში გამარჯვებულები სპეციალური პრიზებით დაჯილდოვდნენ. თუშეთობა 2012 მგზავრების კონცერტით და მოძრაობის თეატრის შოუთი დაიხურა. ღონისძიება დასული ტერიტორიების სააგენტოსა და ახმეტის მუნიციპალიტეტის ორგანიზებით ჩატარდა. ყოველწლიურად თუშეთობაზე ამოდივართ და კარგად ვაკვირდებით იმას, რა გავაკეთოთ, რა შევცვალოთ, იმის რომ უფრო მეტი ტურისტი ამოვიდეს და უფრო მეტი ადამიანი დაუბრუნდეს ამ მხარეს. იმით ეს იყო თუშეთის თასის გათამაშება, რაც შეეხება იქნება ადგილობრივი ფოლკლორული და ქორეოგრაფიული ანსამბლები წარმოდგენილი, ასევე გამოფენა სხვადასხვა ხელსაქმეების, სურათების გამოფენა გაყიდვა. 4 დაუვიწყარი დღე ოპერის მოყვარულებს თბილისში პირველი საოპერო ფესტივალი გამართება. კონსერვატორიის დიდ დარბაზში 9-დან 25 ივლისამდე ქართული ოპერის ვარსკვლავები კონცერტებს გამართავენ. ფესტივალზე სპეციალური სტუმრების სტატუსით ახალგაზრდა მევიოლინე ვალერი სოკოლოვი, ანტონინის უნივერსიტეტის გუნდი და უცხოეთში მოღვაწე ქართველი მომღერალი რამაზ ჩიკვილაძე იმყოფებიან. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის დასი ფესტივალისთვის ემზადება. პირველი საოპერო ფესტივალი ხვალ კონსერვატორიის დიდ დარბაზში გაიხსნება. თბილისში აკლდა ესეთი ფესტივალი, არის ფესტივალები, რომლებიც რამოდენიმე წელიწადში ერთხელ იმართება, მაგრამ ეს მე მგონი იღებს ყოველწლიურ ხასიათს. აქ ჩამოვლენ ჩვენი სახელოვანი ქართველი მომღერლები, რომლებიც დღეს მოღვაწეობენ უცხოეთში, ასევე აქაურებიც, რომელიც არც თუ ნაკლებად ღერიან თბილისში. და მე იმედი მაქვს, რომ ეს ფესტივალი ძალიან დიდ სიყვარულს დაემსახურებს. ამ დარბაზში ჯუზეპე ვერდის ყველაზე რთული ოპერის ნაბუქოს რეპეტიციები მიმდინარეობს. 15 წელი ჩვენ ვღერით ვერდის ნაბუკოს. მე გახლავართ თავარი პარტიის აბიგაილის შემსრულებელი, საკმაოდ დრამატული, რთული პარტია. ალბათ სოპრანოსთვის ეს ისეთი პარტია, რომელსაც ამბობენ, რომ აი მივედი ამ პარტიამდე, რომ შემესრულებინა. მე ვასრულებ ნაბუქოდონოსორის პარტიას, მაქვს დებიუტი ამ პარტიაში. რაღაცნაირი უცნაური განცდა მაქვს, ვიცით,
უსულესი პარტია და რა თქმა უნდა ხელოს არის, მაგრამ ძალიან დიდი აზარტია. ფესტივალის 4-ვე კონცერტი იტალიელი დირიჟორი თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის მუსიკალური ხელმძღვანელი ჯანლუკა მარჩანოუ დირიჟორებს. ვერნი ფესტივალი, because we have ამ ფესტივალზე შესრულდება ვერდის ნაბუკო, ტრუბადური და ატილა. ეს კარგი შანსია ქართველი მომღერლებისთვის, მათი უმრავლესობა პირველად მონაწილეობს ამ ოპერებში. ჩვენ ყავს სპეციალური სტუმარი საერთაშორისო დონის მევიოლინე ვალერი სოკოლოვი, რომელიც ხვალწარდგება მაყურებლის წინაშე. მოხარული ვარ, რომ ქართველ მაყურებელს აქვს შესაძლებლობა ამ ფესტივალით ისიამოვნოს. ჩვენ გვჭირდება ეს ფესტივალი და მჯერა, რომ ყოველ წელს გავიზრდებით და უფრო საინტერესო კონცერტებს შევთავაზებთ მაყურებელს. ვერდის საიუბილეო წელთან დაკავშირებით ქართულ საოპერო ფესტივალზე იტალიელი კომპოზიტორის 3 ოპერა დაიდგმება. ხვალ კი პირველ ქართულ საოპერო ფესტივალს პეტრე ჩაიკოვსკის სერენადა დღესთვის სულ ეს იყო მე მომავალ შეხვედრამდე გემშთობებით ნახვამდის.